ქუთაისში 61 წლის ინფიცირებული ქალის კონტაქტებიდან კორონავირუსი არცერთს არ დაუდასტურდა. ქუთაისის ლაბორატორიაში კორონავირუსზე ტესტი 1011 ადამიანს ჩაუტარდა და ვირუსზე ყველა მათგანის პასუხი უარყოფითი იყო. ინფექცია არ აქვს არც პაციენტის 30-მდე კონტაქტირებულ პირს. 61 წლის ქალი ქუთაისის ახალ ინფექციურ საავადმყოფოში თვითინებით გუშინ მივიდა. ექიმების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. სპექტრი იმერეთის სამართლოს უფროსთან დაკავშირებას შეეცადა, თუმცა გოჩა გიორგიძემ დროის უქონლობის გამო კითხვებზე პასუხის გაცემისთვის მოგვიანებით დაკონტაქტება გთხოვა.